მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და დღეს გავშლი აი ამ ტაროს. ვისაუბროთ ტაროსთან, მოდით. რა ფიქრებით ახლა თქვენ გიდრიალებთ? ნახოთ, საით მიდის თქვენი ფიქრები. საითაც გზავნით თქვენს ფიქრებს, იმ სიტუაციას ყვებავთ. ეს ხო გახსოვთ, ჩვენ რო ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ. ეს არის აქსიომა. რა ფიქრები ტრიალებს ახლა თქვენს გონებაში? აბა ნახოთ, ერთი შევეკითხოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ერთი წამით. საჯარო გაშლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს. თქვენი ფიქრები რამდენად რეალიზდება, საით მიყავხათ ამ თქვენს ფიქრებს. ნახოთ, აბა ვის რა აინტერესებს. თუმცა ძნელია ახლა აქ. თქვენ ძალიან ბევრი ხართ. და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ხა თქვენს ვინც ახლა მიყურებთ, რომ თქვენზე რეზონირდება. ზოგადად ვისაუბროთ. ჩვეულებრივად ვისაუბროთ ტაროსთან. მოდით, ვინც პირად საკითხებზე ფიქრობს. ნახოთ, ვისაც ადარდებს პირადი საკითხები. ვისაც აინტერესებს პირადი საკითხები. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ვინც ახლა მიყურებთ თქვენ. თქვენი დარდი ჩანს პირად საკითხებთან დაკავშირებით, რომ არიცით როგორ მოიქცეთ. როგორ დაიბრუნოთ ეს კონკრეტული პიროვნება, არადა სიცივე იგრძნობა. სიცივე იგრძნობა და გინდათ რომ დააბრუნოთ ეს სიყვარული რამენაირად, თორე უკვე გრძნობთ რომ მიდის, გადის. როგორ დაიჭიროთ, როგორ მიიზიდოთ, როგორ შეინარჩუნოთ, აი ხოლმე ამაზე ფიქრობთ. ცხრიანი ხმლები. ცხრიანი ხმლები, ეს არის გარშემო შემოჯარული აი ესეთი ხმლები, სიმბოლურად ეს ნიშნავს, როცა ადამიანი ვერ ერკვევა, როგორ მოიქცეს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს სიტუაცია გაივლის. გაივლის ძალიან ჩვეულებრივად, რომ მოიხედავთ და გავიწყდებათ კიდევაც, აი ესე გაივლის. მოდით ნახოთ. გაგრძელება ამას ავიღებ. პირად საკითხებზე ისევ. ისევ პირად საკითხებზე. ისევ პირად საკითხებზე ნახოთ. თქვენ ვინც მიყურებთ ახლა? პიროვნება, რომელზედაც თქვენ გეფიქრებათ. იყურება შორიდან, გაგვირდებათ. გაგვირდებათ ეს ადამიანი, აბა როგორ მოიქცევით? აბა გადადგავთ თუ არა ნაბიჯს? და აგრეთვე საკუთარ თავს ებრძვის, როგორ მოიქცეს? შეიძლება იცით როგორი რაღაცა თქვენ თქვენსაც ამოთ, რაღაც ნერდ ვერ რიგდებით. ვერ რიგდებით, ორივე ჯიუტობთ. იცით, მე ვფიქრობ, რომ აი ეს თქვენი სიტუაცია არის უბრალოდ მობეზრების, როცა ორ ადამიანს ერთმანეთი ბეზრდება. თქვენ გინდათ, რომ გაამრავალფეროვნოთ ეს თქვენი ურთიერთობა და უფრო საინტერესო რომ გახადოთ. აი ეს არის მეტი არაფერი. პიროვნება, რომელიც ახლა გასულია თქვენი ცხოვრებიდან, უბრალოდ ტაიმაუტი აქვს აღებული. რომ დაისვენოს ამ ურთიერთობიდან. კი ბატონო, ცხრიანის თასები. დაისვენოს ამ ურთიერთობიდან. ეს დასვენება თქვენს ურთიერთობას წაადგება და როცა იქნება გადმოდგავს ნაბიჯს და თქვენი ურთიერთობა განახლებული გრძნობებით განახლდება. აბა ნახოთ ერთი შეკითხვა. მე ხო თქვენი შეკითხვა არ ვიცი, ამიტომ მე უნდა დავსვა ეს შეკითხვა. შეკითხვა ურთიერთობასთან დაკავშირებით. მისი გრძნობები, მისი მონატრება ნახოთ. მისი გრძნობები, მისი მონატრება. საუბრობთ პირად საკითხებზე. მისი გრძნობები, მისი მონატრება, აქ ჩანს ეს ადამიანი აი ასე. თუ დიდხანს მოუნდება ამ ფიქრს და დასვენებას, შეიძლება ხელიდან გაგიშვათ. ანუ ეს ურთიერთობა არის მისთვის ბედნიერების პერსპექტივა. ბედნიერების პერსპექტივა. ან შეიძლება თქვენ გეხებოდეთ ეს. თუ თქვენ დააგვიანებთ ნაბიჯის გადადგმას, ან დარეკვას, ან კონტაქტზე გასვლას, შეიძლება თქვენ თქვათ, რომ არა, მე არავითარ შემთხვევაში არ დავუკავშირდები, არა, ეს არ მოხდება. მაგრამ იცით რა არის, ასეთი ჯიბრით შეიძლება ადამიანის საერთოდ დაკარგოთ. იმიტომ რომ ისიც ამას ფიქრობს, გესმით, ისიც ამას ფიქრობს, რომ თქვენ უნდა გადადგათ ნაბიჯი. აი ამ ჯიბრში შეიძლება თქვენ ერთმანეთი დაკარგოთ და მინდა გითხრათ, რომ რაღაცა პერსპექტივაც იკარგება. პერსპექტივა, რა პერსპექტივაზეა საუბარი? ძალიან კარგი პერსპექტივა. ბედნიერი პერსპექტივა ჩემო კარგებო, აი. თქვენი ერთად ყოფნა,
რასაც მოაქვს დიდი ბედნიერება თქვენ ორივესთვის, განსაკუთრებით თქვენთვის. აბა ნახოთ ერთი შევხედოთ. პერსპექტივა. პერსპექტივა. პირადად თქვენთვის ეს პერსპექტივა თქვენ წაგადგებათ როგორც კარიერულად, განათლებით, მენტალურად, ყველანაირად. აბა თქვენს პარტნიორს, თქვენი პარტნიორი კი გაძლიერდება, შესანიშნავი მეუღლე გეყოლებათ, შესანიშნავი ოჯახის კაცი. რომელიც გვერდით დაგიდგებათ. სიძლიერე, ძალა. ეს ორი ადამიანის ეს ურთიერთობა თქვენ მოგცემთ სიძლიერეს. იმიტომ ორივე ხართ რაღაც სხვადასხვანაირად ძლიერი. ეს ადამიანი უფრო გონება, დიპლომატია, ღონე, ფიზიკურობა და თქვენ კი უფრო მენტალურობა. მენტალურად განვითარებული, განათლება, ცოდნა. აბა შევეკითხოთ ერთი, ну რაღაცა პერიოდზე. პერიოდზე წლის ბოლოსთვის. წლის ბოლოსთვის ნახოთ თქვენ ორის შერიგება თუ ერთად ყოფნას როგორ ხედავს წლის ბოლოსთვის. წლის ბოლოსთვის ჩანს ისევ ცხრიანის თასები. თქვენ ორივე ერთად, იცით რა, თქვენს პარტნიორს ცოტა მძიმე ხასიათი აქვს. ხასიათის შეწყობა სჭირდება. და თუ ამას შეძლებთ, თქვენ იქნებით ერთად და შეგინარჩუნდებათ ურთიერთობა, ერთად ყოფნა. მოდი სხვა ტაროსაც შევეკითხოთ. აი რუნების ტაროს ვკითხოთ. რუნების ტაროს ვკითხოთ, თქვენი ერთად ყოფნა. როგორ ხედავს რუნების ტარო? რუნების ტარო როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნას? თქვენი ერთად ყოფნა ძალიან საინტერესო ჩანს. თქვენი აქტივობა ჩანს. არ არის გამორიცხული რომ წახვიდეთ სამოგზაუროდ სადმე, ერთად იაროთ ქალაქ გარეთ, რა ვიცი, სადღაც პიკნიკი რო ეძახიან ხოლმე ქალაქ გარეთ ტყეებში, ნაკრძალებში, რო იყოს აი სასიამოვნოდ, სასიამოვნოდ გაატაროთ დრო. არის ტურები ხევსურეთში, ფშავში, თიანეთში. აი რაღაც აი ასეთი გასეირნებები რომ მოაწყოთ. ეს მხოლოდ წაგადგებათ, ეს მხოლოდ გაგაღიმებთ, ეს მხოლოდ დაგეხმარებათ თქვენ, რომ უფრო გაძლიერდეს თქვენი ურთიერთობა და უფრო კარგად გაიცნოთ ერთმანეთი. ხედავთ რა მოვიდა? ორუს ესეთი რუნა მოვიდა, ეს არის ურთიერთობის განმტკიცება, რომ აი კარგად განმტკიცეს, ფეხზე კარგად დადგეთ, ასე ვთქვათ, რომ არ იყოს თქვენი ურთიერთობა ესეთი მოყანყალებული. აი ესეთი ორი არგანი ამოვიდა. მოდით ახლა კიდევ შევეკითხოთ, აბა, თუმცა კიდევ გვაქვს სასაუბრო. ვსაუბრობთ თავისუფალ საკითხებზე, ხო? პირადი ურთიერთობით დავიწყეთ. ახლა კარიერა. კარიერა. როგორ ხედავთ კარიერას? ვისაც აინტერესებს ფული. ვისაც აინტერესებს კარგი სამსახური. დაწინაურება სამსახურში, კარგი ხელფასი, ვის არ უნდა? მანქანა არ გინდათ, ბინა არ გინდათ. და ეს ყველაფერი მოდის კარგი ხელფასიდან, კარგი სამსახურიდან. აბა ვნახოთ ერთი. ვნახოთ კარგი სამსახურის პერსპექტივა. თქვენთვის, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. დარჩით. ქალბატონები. ქალბატონები გაძლიერებულები ჩანან. ახალი სამსახური, ხელფასის მომატება, დაწინაურება, რაღაცა დაცვა გაქვთ კიდევ სამყაროდან მადლი ღვთისა. და აგრეთვე ვისაც დედობა უნდა, დიდი ალბათობით გახდებით დედა, დაოჯახება ჩანს და ნაყოფიერება. ღვთის მადლი, ღვთის შეწევნა. გამრავლება. აბა კიდევ ნახოთ. კიდევ ნახოთ, რაც შეეხება მამაკაცებს. მამაკაცებისთვის არის, ესე იგი, ცხრიანის კვერთხები აქ ამოვიდა. მამაკაცებო, ნახეთ, თქვენთვის რაღაცა პერსპექტივა გამოჩნდება და თავს მოიკავებთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი შანსია ეს სათქვენოთ. კარგი მატერიალური კეთილდღეობის მომტანი. შეიძლება ახალი სამსახური იყოს. ნუ დაგეზარებათ და ნუ ითყვით, რომ არამე იმას ვერ შევძლებ, არა ეს თავის ადგება იქნება, არამე მე რო იქ მუშაობა დავიწყო, ძალიან დავიტვირთები და თავს ვერ მოვაბავ და ასე შემდეგ. თავსაც მოაბავთ და ძალიან კარგადაც იქნებით. კარგი ხელფასი და ყველაფერი. უბრალოდ თქვენ რაღაცა გაშინებთ, არ ვიცი რა, საკუთარი თავის რწმენა. იცით რა არის, ცოტა ისე რეალურად შეხედეთ სიტუაციას. თქვენ ისწავლით ამ საქმეს, აბა ვნახოთ როგორ მოაბავთ თავს ახალ საქმიანობას. ვნახოთ, შევეკითხოთ. ახალ საქმიანობას როგორ მოაბავთ თავს.
ვიღაცა ქალია, ვინც თქვენ ხელს გიშლით წარმატებაში, მამაკაცებო. ვიღაცა ქალბატონია. თქვენ ჩახართ შეყვარებული. შეყვარებული და სწორედ აი ეს ქალბატონი და აი ამ ქალბატონის ხათრით და სიყვარულით თქვენ შედგავთ ნაბიჯს აი ამ სამსახურში, რომელზედაც აი ესე მერყეობთ, რომ რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე და ასე შემდეგ. ქალბატონის რჩევით, აბა ვნახოთ, როგორ რჩევებს გაძლევთ ქალბატონი. ქალბატონი გაძლევთ ასეთ რჩევებს, ეს მისთვისაც ბედნიერების მომტანია, თქვენთვისაც ბედნიერების მომტანია, თქვენი დაოჯახება ჩანს მამაკაცებო ამ სასურველ ქალბატონზე. ეს იგი ნახეთ, დაოჯახებასთან ერთად ჩანს ახალი სამსახურიც, რომელიც ამართლებს თქვენთან მიმართებაში და თავს ძალიან კარგად გრძნობთ და გარდა ამისა თქვენ დაოჯახდებით ისეთ ქალბატონზე, რომლის რჩევებიც ასე კარგად წაგადგებათ სამსახურთან დაკავშირებით და საერთოდ ჭკვიანი ქალბატონია. ასეთი ჭკვიანი ქალბატონი გეყოლებათ გვერდით. აი ასე. ესე იგი, ორი საკითხი გავარჩიეთ, ორ საკითხზე ვესაუბრეთ ტაროს. დიდი მადლობა ჩემო კარგებო, ესე იგი, ეს არის ქალბატონებისთვის, ეს არის მამაკაცებისთვის. კარიერასთან დაკავშირებით და სამსახურთან დაკავშირებით. ქალბატონებისთვის ნაყოფიერება ჩანს დედობა. და აგრეთვე კარიერულად წარმატებაც და მამაკაცებისთვის კი დაოჯახება და აქაც კარიერული წარმატება. აი ესე ჩემო მეგობრო, ასეთი მშვენიერი, ასეთი კარგი პასუხი ამოვიდა ტაროსგან. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის, ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებში თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.